ყველას მოგესალმები და დიდი მადლობა რომ დრო მოძებნეთ და მოგზადეთ. არ არსებობს ადამიანი, რომელიც ითქვის, რომ ფოთლებისთვის რაღაცა მაინც გაკეთა ბოლო წლების განმავლობაში. ამგდენი თითქოს ინვესტიცია შემოვიდა ფოთის სპორტში. დასაქმებულების 80%, რომელიც არის დასაქმებული ფოთში, არ არიან ფოთლები. ეს არის პრობლემა. პრობლემა არის ქალაქისთვის. ქალაქის განვითარება პრაქტიკულად შეუძლებელია, თუ თვითონ ფოთლები არ დასაქმდა. თუ არ შეიქმნა ელემენტარული პირობები იმისთვის, რომ ოჯახები არჩინო ადამიანებმა. მეტი დონე ყველაზე დაჭაგრული ქალაქი როგორი მსოფლიოში ფოთი. ქალაქი სადაც ფანჯები არ იღება, ქალაქი სადაც სადგური არ არის, ქალაქი სადაც თეატრი არ არის, სადაც კინოთეატრი არ არის, სპორტული დარბაზი არ არის, აბსოლუტურად არაფერი არ არის. ქუჩაში ვერ გაივლი, კარგი ამინჩი ქუჩაში ვერ გაივლი, ცუდ ამინჩი ქუჩაში ვერ გაივლი.